27 ოქტომბერი აფხაზური ენის დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრებმა და უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა გულიას მოედანზე ცნობილი საზოგადო მოღვაწის, აფხაზური ლიტერატურისა და ისტორიოგრაფიის ფუძემდებლის დიმიტრი გულიას ძეგლი გვირგვინით შეამკეს და პატივი მიაგეს მის ხსოვნას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით აფხაზური ენის დღის აღსანიშნავად დიმიტრი გულიას დაბადებიდან 145 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლებმა და მოწვეულმა სტუმრებმა აფხაზური ენის დაცვისა და განვითარების აუცილებლობაზე ისაუბრეს. აღნიშნეს ის მნიშვნელოვანი აქტივობები, რაც აფხაზური ენის დაცვისა და პოპულარიზაციის მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ლეგიტიმური ხელისუფლების ინიციატივით ხორციელდება. გამომსხვილებმა ისაუბრეს დიმიტრი გულიას ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე, მის მრავალმხრივ კულტურულ საგანმანათლებლო და შემოქმედებით საქმიანობაზე. ჩვენ აღვნიშნეთ დღევანდელ დღეს. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღეს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვაკისრიათ ძალიან დიდი კონსტიტუციური მოვალეობა, რათა დავიცვათ ეს ენა. ეს აუცილებელია იმ თვალსაზრისით, რომ დღეს როგორც არასოდეს აფხაზურ ენას სჭირდება დაცვა და გამოყენების არეალის გაფართოება. სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ დაიცვას აფხაზური ენა ყველა დონეზე და დღევანდელი დღე არის დასტური. დღეს განხორციელდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება, როგორც სოხუმის უნივერსიტეტში, ასევე აქ ჩვენ კულტურის სამინისტროში და ამ სივრცეში. დღეს ჩვენ აღნიშნავთ დიმიტრი გულიას 155 წლის იუბილეის. ის არის აფხაზური ლიტერატურის ფუძემდებელი. ის არის პროზაიკოსიც, არის პოეტიც, დრამატურგის. აფხაზური დაცვის ჩამოყალიბებაც მას ეკუთვნის. ჩვენ პატივს ვცემთ აფხაზ ხალხს და ეს არის პატივცემა დიმიტრი გულიას. აფხაზური ენის დაცვის დღე არის დღეს. ჩვენ ვიცავთ, ჩვენ სკოლებშიც ვასწავლით, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ისინიც მოეგებიან გონს. ეს მარტო აფხაზის ბრალი რომ არ არის, ეს ძალიან კარგად ვიცით. აქ სხვა არის არეული. საღამოზე აფხაზის საზოგადო მოღვაწისა და აფხაზეთის სახალხო პოეტის დიმიტრი გულიას ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ლიტერატურული კომპოზიცია წარმოადგენეს. დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობებმა დიმიტრი გულიას ლექსები და გამონათქვამები გააცოცხლეს. დიმიტრი გულია გახლავთ აფხაზური ენის ლიტერატურის ფუძემდებელი, ადამიანი, რომელიც ასევე მონაწილეობას ღებულობდა თვით აფხაზური ანბანის შექმნაშიც კი. დიმიტრი გულია გასული საუკუნის 20-იან წლებში მოღვაწეობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასწავლიდა აფხაზურ ენას. ამავე დროს ის იყო მეცნიერი. შეიძლება მისი სამეცნიერო დასკვნები ყველაფერი არ იყოს მისაღები თანამედროვე ეტაპზე, მაგრამ აი რაც მან 1959 წელს დაწერა, ეძღვნება ქართველთა და აფხაზთა ერთობას. მე გავრცელდა ხმები თითქოს ის აიძულეს, რომ ასეთი რაღაცა დაეწერა, მაგრამ მან 10 წელიწადზე მეტი იცხოვრა მე კიდევ ამ წიგნის გამოსვლიდან და მას ეს არ უარუყია. ბოლომდე იდგა ამ პოზიციაზე, რომ ქართველები და აფხაზები ერთად უნდა იყვნენ, ერთად უნდა ცხოვრობდნენ. რაც შეეხება აფხაზურ ენას, დღეს არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. იქ არ ხდება ამ ენის გავრცელება, არ ხდება ამ ენის განვითარება. აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლება ძალიან ბევრს აკეთებს ამ მიმართულებით. ჩვენ მთელი რიგი სახელმძღვანელოები გამოვეცით, ჩვენს სკოლებში ისწავლება აფხაზური ენა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ აფხაზური ენის განვითარების და მისი პოპულარიზაციისთვის. უნდა გაიზარდოს მასშტაბურობა იმ ურთიერთობების, რაც არსებობს აფხაზ და ქართველ ხალხს შორის. და ჩვენ აი ასეთ დროს ხიდად უნდა გამოვიყენოთ ისეთი მაღალი ღირებულებები, როგორიც არის თქვა დიმიტრი გულია. დიმიტრი გულია, რომელიც გახლდათ აფხაზური ლიტერატურის დაფუძნებელი, რომელიც გახლდათ პირველი აფხაზური გაზეთის შემქმნელი, მისი რედაქტორი, აფხაზური თეატრის დამფუძნებელი, პირველი აფხაზური რომანის დამწერი, პირველი აფხაზური ნოველის დამწერი. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ის, რომ დიმიტრი გულია ივანე ჯავახიშვილი მოიწვია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და რამდენიმე წლის მანძილზე იგი აფხაზურ ენას ასწავლიდა თბილისის უნივერსიტეტის სტუდენტებს. გულია არის ის ფენომენი, რომელიც უნდა ჩვენ გავიხადოთ, ჩვენს ორიენტირად. აფხაზეთის ისტორიაში ის წერს საგანგებოდ, რომ აფხაზეთი იყო ყოველთვის განუყოფელი ნაწილი საქართველოში. აფხაზი ხალხი წლების და საუკუნეების მანძილზე მონაწილეობდა ერთიანი ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების საქმეში, მისი კულტურის შექმნის საქმეში, იმისთვის რომ საქართველო გამხდარიყო ერთიანი ძლიერი სახელმწიფო. საიუბილეო ღონისძიებაზე აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლმა
ხელისუფლებამ და აფხაზეთის კულტურისა და ხელოვნების ცენტრთან არსებულმა მოზარდთა ანსამბლმა გუმბათი აფხაზურ ენაზე სიმღერები შეასრულეს.